კეროლიში მინდა მიესალმოთ ჩვენ მთავრობის ხალხს და დას საკმაოდ გამოცდილი ჩვენი გუნდის წევრია, მაგრამ როგორც მთავრობის წევრი დღეს პირველად არის წარმოდგენილი აქ. მინდა წარმატება უსურო, საკმაოდ რთული პორტფელი ჩაიბარა მან, საკმაოდ რთული სამინისტრო ჩაიბარა, ძალიან ბევრი რამე გასაკეთებული სოფლის მეურნეობაში და ეს აღსანიშნავია, რომ დღევანდელი მთავრობის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტი სწორედ სოფლის მეურნეობა. ამიტომ წარმატება მინდა უსურო მას ამ საკმაოდ პოზიციაზე. გარდა ამისა, კიდევ ერთ საკითხს მინდა შევეხო, ეს არის 10 პუნქტიანი სტრატეგიული განვითარების გეგმა. გავხსოვთ საზოგადოებას, ახსოვთ ჩვენ წლის დაწყებში ამ გეგმის პრეზენტაცია გავაკეთეთ. ეს არის რეალურად დეტალურად დეტალურად დაწერილი სამოქმედო გეგმა 2015-2016 წლების, თუ რომელი მიმართულებით რას ვაკეთებთ. ეს ეხება როგორც ინფრასტრუქტურას, ასევე ენერგეტიკას, ასევე ჯანდაცვას, სოფლის მეურნეობას, განათლებას, ეკონომიკურ სოციალური პოლიტიკის დოკუმენტია, რომელიც განახლება საჭიროებს ყოველ ექვსში ერთხელ დახოთ თუ უკვე დაკაკეთეთ და რა ახლის გაკეთება არის საჭირო უახლოს პერიოდში. ჩვენ მთავრობა მთლიანად ბოლო 4 ნახევრის განმავლობაში მუშაობთ ამ 10 პუნქტიანი სტრატეგიული გეგმის განახლებაზე, თუ რა გაკეთეთ და ასახვაზე პრობლემატიკისაც უკვე შესრულებულია და ახალი, ასე ვთქვათ, საკითხების წამოჭრას. ეს 10 პუნქტიანი გეგმა რეალურად დასრულებულია, განახლებული ვარიანტი, და მე მინდა ვთქვა უკვე მინისტრებს დაიწყონ ამ გეგმის პრეზენტაცია, ვთქვა ჯანდაცვის მინისტრო მინდა ვთქვა, ვთქვა უახლოესი პოლიტიკის განმავლობაში შეგვიმოს ექიმები, შეგვიმოს ჯანდაცვის სექტორის წამყვანი სპეციალისტები და ერთად გავაკეთოთ ამ გეგმის პრეზენტაცია ჯანდაცვის სფეროში. ფინანსების და ბიზნეს შეგვიყოს ბიზნესმენები, წამყვანი ბიზნესმენები, ძალიან კერძო სექტორის წარმომადგენლები, რომ მათაც აინტერესებს, იმიტომ რომ ამ აკურთე ეგების ნაწილი არის მაკროეკონომიკური პარამეტრები, ფინანსური სექტორი, ინფრასტრუქტურული სექტორი, რაც აუცილებლად დაინტერესებს კერძო სექტორს. შესაბამისად, უახლოეს 2-3 კვირის განმავლობაში რამაც შენც მინდა რომ იგივე გავაკეთოთ, აფსოს, იმიტომ რომ საგზაო სექტორიც ერთ-ერთი დიდი მნიშვნელოვანი ნაწილია, წყალი მნიშვნელოვანი ნაწილია აკურთე ეგების. შესაბამისად, მინდა ყველა მინისტრმა უახლოესი დევილებს 2-3 კვირის განმავლობაში გავაკეთოთ ამ აკურთე ეგების პრეზენტაცია საზოგადოებასთან, სპეციალისტებთან, პარლამენტის წევრებთან და ასე ვთქვათ, ყოველ ექვსთვეში ერთხელ შევეცადოთ, რომ ამ აკურთე ეგების განახლებული ვარიანტი წარმოდგინოთ საზოგადოებას. დარწმუნებული ვარ, რომ იქნება შენიშვნები, იქნება ახალი აზრებიც და ეს ყველაფერი მინდა გავითვალისწინოთ, სწორედ რომ ზუსტად ვიცოდეთ, რა არის გასაკეთებელი უახლოეს პერიოდის განმავლობაში. ეს იყო რაც მინდა მეთქვა ესისთვის ჩვენ თავის თქმის საკითხი.